Facebook Facebook-ზე რა გავაზიარე გოგო? Ეს რა ცვიზიარებ? Გადაბირია ესე მაგარი. Ხაიმი, მაიმი, ბიზიანი, ბიზიანი, მე თუ უფალო, მე თუ უფალო, ნათუშიამ ყოფე. ყველას მინაში ჩეხლი, მე რა რო, დიდი მან, მეც მინაში ჩეხლი, მასაც ნათუშიამ. ხალო, შენ ახوار გაუბერე რა, ბალაშვილი მომწია, ხო? ბიზიანებ მეთი კაცო, Facebook-ზე ლაპარაკობთ, ხალო, გადი, მიხედე თავი ჩამობა. გადი, ნაკაცო, რა გინდა, ბიზიანი. ვირარი, ესაა. ხოიში დამყალო, შე დამყალო, შ